Mogesal mă bici să-l dați hrametisa tieterii edie să trism tavari sa informații o camșeva. Cudmet octombrie sa cartoloși vet erane bizdriari nișne bătreștiu în reportajim, gors municipalite cim scorebi o misa da tavdați vizdarle biz vet erane bizce sa repumovam zedet. Rogoria mati opara, probleme bizina și tkanani sinita, rasa histap mărebasi rumisaham si poscanda sebe, rasta vazopsmat ad kiloprivi meria, nahet reportaji. Da, eu pa, ce mi-a dat mieptul, am dat mceres. Am auzit travici, mincunale, sragața mașină, cerchi de inseti droi, coruchi de sută, cu tuberi, cu acte, ne curat trebas. Da, eu sunt cu acte. Comisar, ma tu ce psumelia, povil. Usahsrobis gamo goris municipalitetis sopel kvakhrelshi mtskhovrebi omis veteranis jamrtelobis mdgomareoba dghiti dgheuaresteba 94 tslis Irakli Undilashvilis omis dros miqhebuli tsrilobis shedegebi akhla tsatsukhebs tutsa ver mkurnalobs marto khelakats artsis tankha khopnis rasats sakhelmtsipo svoda svo omshi brzolistvis qoveltviurad ukhdis Da, am drumul mare obașivă, am dat samle bisir de bațarki magram. Arama ki mi s-a șuvale, am aschide operație unde da arci mi s-a șuvale baram. Ce mi dava de via, impacti magadat anili, arterii, spehebis arterii, șevitroi bamak, sierul italian mici, sverdav divar, ulis tamleps hidulop, hovel dilit vireb tamleps, de ormozati la rimartu, redgenigis. Filtrul este calim, cum da, vei garbi, vei fi ima sredgen sruvor, sredgen i luka da vii gotam lepsu garbi, vei draga va ketu vas zierevar. Mi agara ma klapara ki agar chamaze, agar smaze, agar ai chat smaze, ara perzi. Am lebit cum ai insuna vii cu evuzrul nu copili romei. Ai ce mi pensia, im de nim condes, an pensia an. Rogurt svete lan sru. Ara utxau de halx sai rogurt tegan vitxau vii, kine am lebit vii medam ekmare sru. Undilashvilis mzgavs ad mdzime socialur qopashi arian sva veteranebits. Adamianebi, romlevmat samshoblos ertianobistvis tavdadebit ibrzoles satanado quratghebas da dapasebas itkhoven. Unda cheghavatebis datsesebas sakhmtsipos svadasva servisebze. Qvela veteranshi deba dakhmareba. Gansakutet mat dakhmareba aris tsamal. Da quratghebis mikseba. Isne zedmes ar itkhoven. Ar kireba ro khdeba, ra ganaramdeni ari veter romlis makai tsargeblos, khom? Candram din da, da, în care se da tuturor noapte de sesiile, dacă se ule, da, migrat să mergi la jardin să tii la, nu sirs cu leiar. Corul este simplu, dăm să culeg bag, o la umitul, să mă să tii, sirom, manulai îmi dau nu, se cuțnu se, pasăm cu zaurul. De operație am îndată, gâme câte bine socialuri dați gubă, veterani sau odă, săir tot uari mami vide, rada pasă baza unda vila parac. Tauro bis doneze, să chelți po doneze dac, anone bid, da pasă buli arăvat veterane bid. Trebuie la parac obdei mici bie, autobusi arăc ceva. Parcele mișcăvați arugac, mancanem să urmăm cele puțin să am șobliu canalș. Este mai țoșeile, ba municipalitatea doneze gădat să se sagite. Veterane bisapa suhod goris municipalitatea smeria și ambobero mat meriș jandățuis programe și chartua și uțliat. Răcea eheba municipaluri transportit mgzavro bișcăvați pe sacrebulos tavci domariți nobitama se mușa oba dațcă bulie da și saba misitan hebi subsidirebas orieta soțta samitlis biuge ci gaitu alistineben. Teritoriul მთლიანობისთვის მებრძოლებისთვის და ვეტერანებისთვის გვაქვს დახმარება სამჯერადად. Ანუ ეს არის პროგრამული 300 ლარის ოდენობით, ასევე არის 26 მაისისთვის გათვალისწინებული და ასევე არის ვეტერანის დღესთან დაკავშირებით 200 ლარის ოდენობით დახმარება. ჩვენ მუშაობთ სხვადასხვა შეღავათებზე, მათ შორის ტრანსპორტზე, პარკირებაზე და ასე შემდეგ. Როგორც ვიცი, ბატონილადო ამ თემაზე დადებითად უდგება და აქვს გადაწყვეტილება, რომ მიიღოს ის შეღავათები, რომელსაც ითხოვენ ჩვენი ვეტერანები. Ადგილობრივი ხელისუფლების მცდელობას აფასებენ, თუმცა ამბობენ, რომ მერიაში შემუშავებული პროგრამები მცირედია იმ საჭიროებების გადასაწყვეტად, რაც მათ აწუხებთ. Ამიტომ ფიქრობენ, რომ ქვეყანაში არსებული გაჭირვებისა და საკვე პროდუქტებზე ფასების ზრდის შემდეგ ვეტერანთა დახმარების პაკეტები უნდა გადაიხედოს.
Ahlak igian bopt mart ochela mohutsis gajirvebaze. Samutsdat khutmeti tsilis Nadia Giunashvilis ertaderti shemosavali asakobrivi pensia. Am tanqitqit tvidan tvemde tavis gatana uchirs. Sakobis garda mohutsare erti dasakhelebis medikamenti esajirveba. Misi mdgomareoba ki zamtarshi kide upro gausatsilisi khteba. Mart ochela khali mohutsda tavshesaparshi gadasulaze otsnebobs, tumtsa misi pensia qoveltviuri gadasakhadistvis sakmarisi araris. Ertaderti gamosavali ram din mecliștin șezgătelii socialuri și emțeopis Hela Nadia Giunashvili am amortizirebul sakhshi marto tsxorobs 75 წლის მოხუც ნადესავების არ ყავს და კეთილი მეზობლების სიმედად არის დარჩენილი. Იმის გამო რომ პენსია არ ყოფნის პროდუქტებს და მედიკამენტებს უბნის მაღაზიაში და აფთიაქში ნისიად ყიდულობს. Ამ ყველაფერს ის იცემატება რომ ზამთარი მოდის და არ იცის როგორ მოახერხებს გასათბობად შეშის შეძენას. Marto kinarovar, arsaidan zahmarebi arari, pensia zgardaia. Ara peri ar sheba, meti cilat sam lebze midis da, puris puli, meti ara peri. Shvili, tchut meti celi cadi ar minahia. Sahli gahi deoda, sahli rogami hida saduna sasur vihavi. Ar gahi hida magishim nek pehi ar minaham saertota. Vin mehmareba ime zoblebi mehmarebi enai. Ziri s-a dat, e smana na magazidan, sukula pernisi jasmo maxo. Marto Hela Kaliori a tăiat 15 ani de socialuri și a început să obișnui mrebi, o tumță sa agent, om dahmare biscațe mașe uțuita. În iscamorom nate sa obiar, o sta catat, file baucir, socialuri sa agent, o și Hela Flagans, ha de biscat, era sa sfera herhebs. Marto obiscan, da se vdiane bucal, sa da mienem tan sa ubari cena treba. Amit om sur scuruale, ciar se vor mohut sa tau și sa pașiți horos. Tumța am holot pensii, tau și sa priscate sa hați verga da ihtis. Amit om ahla mohut și stui socialuri dahmare biscat, nici nu sa sițeți hodul nici nu. Ara, sociul dahmare bara, ramdeger ima sa pkeniu, a e sa sahle seria orasi quadratuli, sa e da norasi quadratuli are. Pot cum da cu timi a se di, e sa quadratuli are aca. Ro șemizlus, ro șemizlus, romo cu divu, voar sa arvet cu ira. Da, ta vi romo vi cu la mi se mi va e prosta sirsuilia. Ti tuțkem gavi suravici, aca dade, catai. Хмарун хмис гамсемеро аравин арари нета шеде будо ставши сапарше чабареба чемитави схварафери გორის სოციალური მომსახურების სააგენტოში გვიდასტურებენ, რომ ნადია გიუნაშვილი 2015 წლამდე იღებდა სოციალურ შემწეობას, თუმცა დახმარების შეწყვეტის შემდეგ განაცხადი ხელახლა აღარ დაუწერია. სოციალურ სამსახურში პირობა მოქცეს, რომ რადგან მოხუცი სააგენტოში მისვლას ვერ ახერხებს, სოციალური მუშაკები განაცხადს ადგილზე შეავსებინებენ. Calvetoni Nadia, orietas 11-დან 2015 წლის ჩათვლით იღებდა საარსებო შემწეობას, შემდეგ Calveton Nadia-ს საარსებო შემწეობის მიმღები არ ყოფილა. Იქიდან გამომდინარე, რომ Calveton Nadia-ს არ შეუძლია თქვენის ინფორმაციით გადაადგილება, ჩვენ შეგვიძლია გავაგზავნოთ სოციალური აგენტი, რომელიც ადგილზე მოახდენს განაცხადის შევსებასაც და ახალი დეკლარაციის დადებას ერთი თვის ვადაში. Დაითვლება სარეიტინგო ქულა, რომლითაც განისაზღვრება Calveton Nadia სოციალური რა კატეგორიაში მოყვება, მიიღებს თუ არა საარსებო შემწეობას, ასევე სოციალური პოლის ელექტროენერგიის შეღავაც, ანუ კატეგორიების მიხედვით არის ეს და ამის შესახებ ინფორმაცია მიეწოდება ზუსტად ერთი თვის თავზე. Marto Hela მოხუცი ახლა სოციალური აგენტების გამოჩენას ელოდება. Ის იმედოვნებს, რომ ფულადი შემწეობა დაენიშნება და ცივ ზამთარს მოხუცთა თავშესაფარში მშვიდად გაატარებს. Საგამოძიებო მოქმედებები ვაკის პარკში მომხდარი უბედური შემთხვევის საქმეზე გრძელდება. Საგამოძიებო უწყებას უკვე გამოკითხული ჰყავს 100-ზე მეტი ადამიანი. Თუმცა ამ ეტაპზე დაკავებული არავინაა. Საქმის ფარგლებში ვაკეს საბურთალოს პოლიციის მთავარ სამართველოში კომპანია Green Service ხელმძღვანელი ლაშა ფურცხვანიძე ბოლო დღეების განმავლობაში უკვე მესამედ გამოიკითხა. Ჟურნალისტებთან მან გამოძიების დეტალებზე არისაუბრა, თუმცა თქვა, რომ პროექტი რამდენჯერმე შემოწმდა და არც ერთ ეტაპზე რაიმე სახის ხარვეზი არ გამოვლენინა. Დამატებითი განმარტება გააკეთა ტენდერთან დაკავშირებით თბილისის მერიამაც. Შეგახსენებთ, რომ გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 240 მუხლით მიმდინარეობს, რაც უსაფრთხოების წესების დარღვევას გულისხმობს და 4-დან 7 წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს. Ჩვენ არ შევისყიდეთ ცალკე
შადრევანი ცალკე ელექტროგაყვანილობა ან რამე კომპონენტი ჩვენ შევისყიდეთ სრულყოფილი კასკადის რეაბილიტაციის პროექტი, რომელიც მოიცავდა ყველა საჭირო კომპონენტს, როგორც უკვე ვახსენე პროექტირების დონეზე. Როდესაც დაიწყო უკვე განხორციელება პროექტის, გარკვეული ეტაპები ჩაბარდა დედაქალაქში. ყველა ესეთი ეტაპი არის დაექსპერტებული და ჩაბარებული. Მათ შორის შადრევნის ნაწილი. Თვითონ შადრევნის ნაწილის საექსპერტო დასკვნა არის 500 გვერდზე მეტი, ეს დასკვნა დევს ასევე სახელმწიფო შესაძლებლობის საიტზე. დასკვნა ცალსახად ყველა ეტაპზე იყო დადებითი, ცალსახად ყველა ეტაპზე დასკვნაში იყო ნახსენები, რომ ეს არის ეს პროექტი, შესრულებული სამუშაო შეესაბამება პროექტს და ეს პროექტი არის შესრულებული ქვეყანაში ყველა არსებული სამშენებლო ნორმის მიხედვით. შესაბამისად, ჩვენ თანამშრომლებს უფლებაც კი არ ქონდათ, რომ ესეთი დასკვნის დროს არ გაეცათ თანხმობა მიღება ჩაბარების, ანუ ჩაბარების. Ყო ერთიანი გამონაწილებელი სისტემა. Რას უკავშირდება თქვენი შეფასება? ვერ გეტყვით. უშუალოდ ელექტროობა ვის უნდა ვინ შეამოწმა ბატონობაში? შემოწმებული იყო ელექტროობა, შემოწმებული იყო დაინსტალირების დროსაც და მერეც იყო შემოწმებული. მოდი, დამატებითი კონკრეტული კითხვები კითხეთ გამოძიებას. დამატებით რა კითხვები დაგესვას თუ შეგეძლოთ? ეს არის გამოძიების პასუხი, გამოძიება უნდა გაგიწეროს. კიდევ ელოდებით რომ დაგიბარებენ ელოდებით. მე პასუხისგებლობა ღმერთისგან უკვე მაქვს სიცოცხლის ბოლო. აწირა პასუხისგებლობა იქნება იგმე სიმართლე რო გითხრათ ამ ეტაპზე ნამდვილად არ მაინტერესებს. სამოქალაქო აქტივისტებმა და ოპოზიციური პარტიების ახალგაზრდული ფრთის წარმომადგენლებმა დედაქალაქის მერიასთან კახა კალაძის გადადგომის მოთხოვნით აქცია გამართეს. პროტესტის მონაწილეების აზრით 13 ოქტომბერს ვაკის პარკში მომხდარ ტრაგედიაზე პასუხისმგებლობა სხვა პირებთან ერთად კახა კალაძემაც უნდა აიღოს. მორიგი აქცია ხუთშაბათს 12 საათზე იმავე მოთხოვნით პარლამენტის წინ დაანონსდა. აღნიშნულზე თბილისის მერიას უფლებადამცველებმა წერილობით აცნობეს. Ჩემო ძალიან ბევრი ადამიანი მიუხედავად იმისა რომ გიждდებით ჩვენ ქვეყანაზე და ჩვენს ქალაქზე ფიქრობთ იმაზე რომ ხომ არ ვაშავებთ ჩვენი ძვილების წინაშე იმის გამო რომ ჯერ კიდე აქ მყავს ისინი და არ ვარიდებთ ამ დანახმულ ძალიან საშიშ გარემოს ჩვენ მოვითხოვთ რომ კახი კალაძე აიღოს პასუხისმგებლობა მოგვიანებით თავარი ამოცანა არის რომ პოლიტიკური პასუხისმგებლობა აიღოს ამ შემთხვევაში ბატონმა კახი კალაძემ და შესაბამისად აი ეს ტრაგედია რომელიც მოხდა უნდა გაიცეს პასუხი ეროვნული მოძრაობა ხელისუფლებას აკრიტიკებს, რადგან ევროსაბჭოს რეზოლუციას ხელისუფლების მხარდაჭერა არ აქვს. ფრაქცია ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე ხატია დეკანოიძე ამბობს, რომ პატიმრობაში მყოფი საქართველოს მესამე პრეზიდენტის მიხეილ სააკაშვილის ხსენება ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის რეზოლუციაში ქართულ მოოცნებამ მიზეზად გამოიყენა იმისათვის, რომ მხარი არ დაეჭირა ამ დოკუმენტისთვის. დეკანოიძემ პარლამენტში ჟურნალისტებს უთხრა, რომ ამ რეზოლუციის მთავარი მიზანი იყო უკრაინის ტერიტორიული მთლიანობის მხარდაჭერა და ანექსიის დაგმობა. მოგვიწოდებ ხელისუფლებას და ესეთი მოწოდება მართალია ჩვენ არაერთხელ გავიკეთებია, მაგრამ რეალურად ეს არის სიმართლე, რაც წერია ამ რეზოლუციაში, რომ მიხეილ სააკაშვილი პუტინის წინააღმდეგ მებრძოლი პრეზიდენტი, რომლის ჯანმრთელობის მდგომარეობა ეხლა არის უკიდურესად მძიმე, რომლის ჯანმრთელობის მდგომარეობა ეხლა არამხოლოდ იმსახურებს ხელისუფლების ყურადღებას, რომ მათ ჰუმანიტარული მისიით გადაიყვანონ ნიგი მესამე ქვეყანაში, არამედ იმსახურებს საქართველოს საზოგადოების და ყველა მოქალაქის ყურადღებას, იმიტომ რომ უკრაინაში რუსეთის სამხედრო აგრესიის ფონზე მიხეილ სააკაშვილის, როგორც პუტინის წინააღმდეგ მებრძოლი პრეზიდენტის განთავისუფლების მოწოდება ევროსაბჭოს მიერ არის ძალიან მნიშვნელოვანი და 55 ხმით მოხდა მხოლოდ ამ ჩემს აზრით სამარცხვინო რეზოლუციის მხარდაჭერა. წარმოიდგინეთ 600 კაციან დარბაში მხოლოდ 55 ადამიანი გამოიძებნა და მათ შორის ხატია დეკანოვიცე და მისი ის შანტრაბა ვინც იყო ჩასული ევროსაბჭოში. რატომ? იმიტომ რომ იქ ჩაეწერა მეოთხე პუნქტი, სადაც თურმე, ესე იგი, სააკაშვილი, რომელიც კონკრეტულად ბრალდებულია და მიჯილია, თურმე პუტინის ეს ყოფილი პატიმარი. ესე იგი, გირგვლიანის მკვლელობა და მერე მისი ხელის დაფარება თურმე პუტინის წინააღმდეგ გადადგმული ნაბიჯი იყო.
Relocul anticorupțiului s-a agentos șecnasit, hoscano proiectis inițiatore pe Mavakis Park și Mokhtar Tragicul Shemtkhovazei s-au prestacanat s-a desrum Mokhtar istoret arsebuli corupții ședegia partei s-a evrebist cumit mzgavsi Shemtkhovazei s-a vide nasațile plăt parlament mătrovulat reagire pe unda muahtinas. Hutii dreia, ceni, s-a zogadoibam, teli cueranadam, teli ceni kawaki, globs, dagupuli, bauși, situațiles, რომელიც გახდა მსხვერპლი. Გახდა მსხვერპლი ისევე, როგორც არაერთი სხვა ადამიანი ჩვენს ქვეყანაში, გახდა მსხვერპლი იმ მთავარი ბოროტების, რაც ჩვენ საზოგადოებას დღეს ჭირს და ეს არის კორუფციის პრობლემა. Კორუფცია, რომლის აყვავებასაც ხელი შეუწყო პირდაპირ ქართულმა ოცნებამ მისი მმართველობის 10 წლიანი პერიოდის მანძილზე. Ანტიკორუფციული სააგენტოს შექმნა არის ერთ-ერთი იმ 12 ვალდებულებიდან, რომელიც ევროკომისიამ საქართველოსათვის განსაზღვრა და ჩვენ ამ ვალდებულებების განსაზღვრამდე რამდენიმე თვით ადრე შევთავაზეთ ქართულ საზოგადოებას და ხელისუფლებას, რომ მიგვეღო ეს კანონი, ვინაიდან ევროპულ ოჯახში საქართველო ვერ მოხვდება ტოტალურად კორუმპირებული სისტემით და ჩამოშლილი ანტიკორუფციული ინსტრუმენტებით. Ზუსტად ამიტომ მოხდა ამ კანონპროექტის ინიცირება და ახლა, როდესაც ჩვენ ვხედავთ ძალიან თვალნათელ მაგალითებს აი ამ კორუფციის, კიდევ უფრო მეტი კითხვის ნიშანი არსებობს იმასთან დაკავშირებით, თუ რატომ აყოვნებს ეს ხელისუფლება ხელოვნურად აი ამ კანონპროექტის მიღებას. ლელოს ინიციატივა ამ თემაზე კიდევ ერთხელ ამბობ, ეს არის ცდელობა, ისევ და ისევ შოუ დადგან. Არის კონკრეტული საგამოძიებო ნაწილი, რომელიც მიმდინარეობს. Დაველოდებით გამოიკვეთება კონკრეტულად ბრალდებები კონკრეტულ ფაქტზე. Და ამის შესაბამისად, მე კომენტარი თუ შესაბამისი მოთხოვნები იყოს, წინასწარ უაკეთებენ, ეს კიდევ ერთხელ მიუთითებს, რომ მათი ამოცანა რა არის? ამოცანა არის შოუ დადგან. ყველა ტრაგედიაზე გონიათ რომ ქულების დაწერის შესაძლებლობა მიეცემათ. Საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამაში ჩართული კლინიკების დაფინანსების წესი იცვლება 1 ნოემბრიდან ჯანდაცვის სერვისები ეგრეთ წოდებული DRG ანუ დიაგნოსთან შეჭიდული მეთოდით დაანგარიშდება. Შედეგად კონკრეტული ოპერაციის ღირებულება ყველა კლინიკაში გათანაბრდება, რაც იმას ნიშნავს, რომ სახელმწიფოსთან დაფინანსების შემდეგ პაციენტის ხარჯი ყველა სამედიცინო დაწესებულებაში ერთნაირი იქნება. ჯანდაცვის სამინისტრო მოსალოდნელ ცვლილებაზე სფეროს წარმომადგენლებს შეხვდა. Კლინიკებში მოლოდინი აქვს, რომ ახალი სისტემა სფეროში არსებულ ფინანსურ გამოწვევებს უპასუხებს. DRG მექანიზმი ნიშნავს დიაგნოსთან შეჭიდული ჯგუფები დაფინანსებას, მარტივად რომ ვთქვათ, და ეს არის მსოფლიოში აპრობირებული, განვითარებულ ქვეყნებში აპრობირებული მეთოდი, რომლითაც გამოითვლება ის სამართლიანი ფასი, რასაც სამინისტრო კონკრეტული სერვისისთვის გადაუხდის სერვისის მიმწოდებელს. მნიშვნელოვანია, რომ დღემდე პაციენტებს უწევდათ დამატებითი ხარჯების გაწევა, ისეთი შეიძლება ეს ხარჯი გაზრდილიყო ექიმის ჰონორარის ხარჯზეც და DRG მექანიზმი დაფინანსება უკვე გვაძლევს იმის შესაძლებლობას, რომ კონკრეტული თანაგადახდა კონკრეტული სერვისისთვის ყველა დაწესებულების დონეზე იყოს ერთი და მოკლედ თანაბარ პირობებში ჩადგეს როგორც პაციენტი, ასევე ნებისმიერი კლინიკა. 2012 წელს თქვათ, რომ რაღაც ნოზოლოგიის ფასი იყო 1000 ლარი და ჩვენ, რომელიც ვიყავთ 2012 წელს უკვე კლინიკა, არ გვეძლეოდა საშუალება, რომ გაგვეზარდა. მიუხედავად იმისა, ინფლაცია კარგად მოგეხსენებათ იყო. Სო კლინიკებში, რომელიც გაიხსნა თქვა 2020 წელს, იყო მაღალი ფასი დაფიქსირებული. Შესაბამისად, ეს ყველაფერი იქნა გათვალისწინებული და კიდევ ერთხელ ვამბობთ, იმედი გვაქვს, რომ რეალური სურათი გვექნება მოცემული. Nicolas Basilashvili's braldebis sakme finalur etapze gadadis datsvis mkhare dges mtkitsebulebebis gamoklevas asruleps amis shemdeg mkharebma dasqniti sitqva unda tkvan da mosamartlim ganacheni unda gamoatskhatos. Basilashvili's advokati ambobs rom kveqnis pirveli choganit ყოფილ ცოლთან ნელი დოროყაშვილთან თანაცხოვრებისა და დაშორების შემდეგ განიცდიდა ფსიქოლოგიურ დანჯვას. ამის დასადასტურებლად ბასილაშვილის ადვოკატი თეონა გვაზავა გეგმავს სასამართლოზე მოწმეებად ფსიქოლოგები დაკითხოს. ნელი დოროყაშვილის ადვოკატი ანა თავხელიძე ამბობს, რომ კვლევა, რომელიც ბასილაშვილის ადვოკატმა წარადგინა, ამ დრომდე არ ქონია სასამართლოს.
Im expert da cutxavt, romelmets gasse shesebamis saexperto daskvan da anishuli saexperto kulevit dadgindeba, rom Nikolas Basilashvili ganitsda psikhologiur tanjvas Neli Doroqashvilitan tanatsxvorobis periodchi, tanatsxvorobis shetsqveti shemdgomats da mitdebuli ikneba konkretuli faktobiv garemobebsi aramkhod Nikolas Basilashvilis psikhologiuri kulevit da aghtserulobis natsilda gavnari, anamed sakmishi arsebul sva mteli konkretuli mtkitsebulebebze, romlebits tsalsakha dadasturobs psihologiuri zahatobis arsebobis faktis. Dghevandeli dasqvnit sasamartlo unda imjelos ramdenat sheudzlia pirts ganakhortselos psikhologiuri tanjva im shemtkhovashi tu tvitonats arits psikhologiuri tanjvis mskhverpli da aghnishtul tanjvas ganisnita tselebis ganmobashi. Arts tven mitsnob mis shinars da arts vraldebis mkhare dghevandel dghemdi aritsnob da ratkmaunda ar vitankhmavit am shefasebis shinars salsakhata kategoriulat გამორიცხავთ ამას კონკრეტულად რა სტანდარტი არის დაცული აკმაყოფილებს თუ არა ექსპერტიზისთვის საჭირო შესაბამის საერთაშორისო და ეროვნულ სტანდარტებს ამის გამოკვლევა მათ შორის დღეს მოხდება სასამართლო პროცესზე რა თქმა უნდა არ ვეთანხმობით ამ დოკუმენტის შინაარს რომ თითქოს ნიკოლოზ ბასილაშვილი ტანჯვას განიცდი და რაიმე ქმედების შედეგად ნელი დოროყაშვილის მხრიდან Dar ai მნიშვნელოვანი დღის განმავლობაში გამოშვებას საქართველოს და უცხოეთის სიახლეების ვიდეო კოლაჟით განვაგრძობთ რუსეთმა კიევზე შეტევა კამიკაძე დრონებით მიიტანა აფეთქებების ხმა კლავაციის მისამის შესახებ უკრაინული მედია წერს მედიის ცნობით აფეთქებების ხმა კიევში ცოტა ხნის წინ კლავაც გაისმა ქალაქის მერი ვიტალი კლიჩკო მოსახლეობას თავშესაფრებში დარჩენისკენ მოუწოდებს უკრაინის დედაქალაქის მერის ინფორმაციით გამთენიისას კიევის ცენტრზე იერიში კამიკაძე დრონებით განხორციელდა გავრცელებული ცნობით აფეთქებები შევჩენკოს რაიონში მოხდა შედეგად ერთ-ერთ შენობაში გაჩნდა ხანძარი ადგილზე მობილიზებულები არიან საგანგებო სიტუაციების სამსახურები სოციალურ მედიაში ვრცელდება ინფორმაცია რომ კამიკაძე დრონები შენიშნეს კიევის ოლქის სხვადასხვა დასახლებაში მათი ნაწილი უკრაინელმა სამხედროებმა ჩამოაგდეს უპილოტო საფრენი აპარატები შეამჩნიეს ჩერკასის ოლქშიც თვითმხილველების ცნობით ასევე აფეთქებების ხმა ისმის ოდესაში მანამდე ქალაქში საჰაერო იერიშის განგაშის სიგნალი ისმოდა Ucrainis Genštabis informaciit okupantevma Khersonis natsilidan egret tsodebuli sakhmtsipo uzqebebis evakuatsiis protsesi daiqes mativet tsnobit Khersonidan okupirebul Qirimshi gaqt bankebisa da sapensio fondebis khoneba Ukraineli samkhedroebis tsnobit frontis khazze vitareba arsebitat arshetsvlila da mteri ganagrdzobs Ukrainis tavdatsvis tsalebis shekavebas kholo Bakhmutisa da Avdeevkis mimartulebit tsdilobs shetevas როგორც გენშტაბში აცხადებენ ბოლო 24 საათში რუსეთის არმიამ ორი სარაკეტო და 26 საავიაციო იერიში განახორციელა 80 ჯერ გახსნა არტილერიიდან და ზალპური ცეცხლის რეაქტიული სისტემებიდან ცეცხლი რუსია ოკუპანტების დარტყმების სამიზნე 20 დასახლებული პუნქტი გახდა მათ შორის სუმის დონეცკის დნეპროპეტროვსკის და ხერსონის ოლქები Volodymyr Zelensky აცხადებს, რომ რუსეთი ციხეებში ეძებს მკვლელებს და პირდება თავისუფლებას, თუ ისინი უკრაინაში იომებენ. Ამის შესახებ უკრაინის პრეზიდენტმა მორიგი ვიდეო მიმართვის დროს განაცხადა მისივე თქმით, ფრონტის ხაზზე ყველაზე რთულ მიმართულებად ბახმუტი და სოლედარი რჩება. Ocupanteba, ჩვენი ძალების წინააღმდეგ გადაისროლეს ყველა, ვინც კი შეეძლოთ, მათ შორის 2000 პატიმარი. Ისინი დაქირავებულებს შორის არიან. Ამ პატიმრებს აქვთ ხანგძლივი სასჯელის ვადა, რაც მძიმე დანაშაულისათვის მიესაჭათ. Მათ ფრონტზე აკავებს არამხოლოდ ფული, არამედ ამნისტიის დაპირება. Აი ამგვარად ასპონსორებს რუსეთი ტერორს. ციხეებში ეძებს მკვლელებს და პირდება მათ გათავისუფლებას, თუ ისინი გააგრძელებენ მკვლელობებს. Ვინმეს მსოფლიოში კიდევ ეპარება ეჭვი, რომ რუსეთი ოფიციალურად უნდა იყოს აღიარებული ტერორისტ სახელმწიფოდ, მე მგონი აღარ. Ucrainași რუსეთის აგრესიის წინააღმდეგ მებრძოლი ედი შერყვარაცხელია წალენჯიხაში გადაასვენეს დაღუპულ მებრძოლს მშობლიურ კუთხეში საქართველოსა და უკრაინის დაშვებული დროშებით დახვდნენ ისმოდა ორი ქვეყნის ჰიმნიც ედი შერყვარაცხელია სხვალდაკრძალავენ ყვარაცხელია უკრაინაში 2014 წლიდან იბრძოდა იყო რუსეთ საქართველოს 2008 წლის ომის მონაწილე მისი დაღუპვის შესახებ ინფორმაცია 10 ოქტომბერს გავრცელდა ყვარაცხელია მეოცე ქართველი მებრძოლია რომელიც უკრაინაში 24 თებერვლის შემდეგ რუსეთის შეჭრას ემსხვერპლა
Si biografia itneba ukoe am khalakis da sakartvelos istoriashi chazerili imitom ron tavisi sotskhlis pasad man tavisublebis biografia da istoria da tsela ukrainis tramalebshi daitsereba rusetis imperiis dasasvuli da am dasasvulshi tavisi nateli sitsotskhlebit tsalinjkhilebi tsinakhaze omobne. Belarusis თავდაცვის სამინისტროს შეაცხადებენ, რომ ქვეყანაში 9000 რუსი სამხედრო იქნება დისლოცირებული. Ამის შესახებ ტვიტერის საკუთარ გვერდზე ბელარუსის თავდაცვის სამინისტროს საერთაშორისო თანამშრომლობის დეპარტამენტის უფროსმა ვალერი რევენკომ დაწერა, რუსი სამხედროების განთავსებას რამდენიმე დღე დასჭირდება, მათი საერთო რაოდენობა 9000-ზე ოდნავ ნაკლები იქნება, წერს რევენკომ. Washington Post-ის ინფორმაციით, ირანი რუსეთს მოკლე მანძილზე მოქმედ რაკეტებს მიაწვდის, როგორც გავლენიანი ამერიკული გამოცემა იუწყება 18 სექტემბერს თეირანმა ოფიციალური პირები გაგზავნა რუსეთში, რათა მოსკოვისთვის დამატებითი შეიარაღების მიწოდების შესახებ გარიგება დაასრულონ. ამერიკულ დაზვერვაში ამტკიცებენ, რომ ირანი მზადაა რუსეთს გადასცეს დრონები და ასევე მოკლე მანძილზე მოქმედი ბალისტიკური რაკეტები ფატეხ ას-10 და ზოლფაკარი. ამ რაკეტებით სამიზნის განადგურება 300-700 კილომეტრზეა შესაძლებელი. ნატოს ბირთვული ძალების წვრთნები დღეს დაიწყება სწავლებებში სახელწოდებით მტკიცე შუადღე. 14 ქვეყანა, მათ შორის ამერიკის შეერთებული შტატებიც მიიღებს მონაწილეობას. CNN-ის ინფორმაციით, წვრთნებში გამოყენებული იქნება თვითმფრინავები, რომელთაც ბირთვული ქობინების ტარება შეუძლიათ. წვრთნებში სულ 60 თვითმფრინავი ჩაერთვება, მათ შორის სამხედრო ბომბდამშენები, მზვერავი თვითმფრინავები და საწვავით უზრუნველყოფისთვის საჭირო ავიაცია. ფრენები დაგეგმილია ბელგიის, დიდი ბრიტანეთისა და ჩრდილოეთის ზღვის საჰაერო სივრცეში. რომის პაპის განცხადებით, გაერო ახალი რეალობისთვის უკვე აღარ გამოდგება. ამის შესახებ პაპმა ფრანცისკემ თავის წიგნში საუბრა, რომლიდან ფრაგმენტებსაც იტალიური გამოცემა ლა სტამპა აქვეყნებს. პონტიფიკოსის თქმით, გაეროს რეფორმების აუცილებლობა მკაფიოდ ჩანს. პაპ ფრანცისკეს მოსაზრებით, COVID პანდემიამ და უკრაინაში ომმა გამოაჩინა საერთაშორისო ორგანიზაციის შესაძლებლობების წვარი. მისივე განცხადებით, უკრაინაში რუსეთის შეჭრის შემდეგ ცხადი გახდა, რომ გაეროს უშიშროების საბჭომ უნდა მოძებნოს კონფლიქტების გადაჭრის უფრო მოქნილი და ეფექტური გზები. Პარიზში ათასობით ადამიანმა ფასების ზრდა გააპროტესტა აქციაში, რომელიც საფრანგეთის დედაქალაქში გაიმართა. ულტრამემარცხენეთა ლიდერი ჟან-ლუკ მელანშონი და ლიტერატურის დარგში ნობელის პრემიის წლევანდელი ლაურეატი ანი არნო მონაწილეობდნენ. ინფორმაციას ფრანგული მედია ავრცელებს. აქციის მონაწილეები ხელფასებისა და სოციალური შემწეობის გაზრდას, ელექტროენერგიაზე ფასების დასტაბილურებას, დიდ შემოსავალზე გადასახადის დაწესებას და ეკოლოგიურ პროექტებში ინვესტიციების დაბანდებას ითხოვენ. 2023 წლის ბიუჯეტის პირველადი ვერსიის განხილვა პარლამენტში დღეს სრულდება. ბოლო კომიტეტი, რომელიც ამ ეტაპზე იმსჯელებს საფინანსო საბიუჯეტო, იქნება განხილვის შემდეგ ბიუჯეტის პროექტის შენიშვნებით. უკან მთავრობას გადაეგზავნება ოპოზიცია. ქვეყნის მთავარ ფინანსურ დოკუმენტის პროექტს იწუნებს და ამტკიცებს, რომ მასში თანხები არამიზნობრივადაა განაწილებული. ქართული უცნობა თავს იწონებს, რომ პანდემიასთან შედარებით გაიზარდა ბიუჯეტი, მაგრამ თუ ნახავთ და ამ ინფლაციის ფონზე გაზრდილ ბიუჯეტს თუ ნახავთ, საერთო ბიუჯეტის მოცულობასთან მიმართებით იკლებს სოციალური ხარჯები, ხო? ეს არის ძალიან ძიმე, ეს ნიშნავს იმას, რომ საქართველოს უფრო და უფრო ნაკლებს ხარჯავთ იმ ხალხს, ვისაც უფრო მეტად ჭირდება დახმარება. Ასევე მიზერული თანხებია გამოყოფილი თავდაცვისთვის. იზრდება ხელფასები საბიუჯეტო სფეროში. აქ ჩადებული არის 10%-ამდე ზრდა მათი ხელფასების. პენსიები პენსიონერებისათვის 70 წელს ზემოთ პენსიონერებისათვის 65 ლარით და ასევე 70 წელს ქვემოთ პენსიონერებისათვის 35 ლარით. ამ თვალსაზრისით ბიუჯეტში დევს თითქმის 495 მილიონი ლარი. ასევე იზრდება თითქმის 20%-ით ხელფასები ჯარისკაცებისათვის და პოლიციელებს. ეს არის მნიშვნელოვანი ზრდა. Ves veteranist dghe aghinishneba veteranebis sakmeta sakhmelnifo samsakhuris direktorma moadgileebtan samsakhuris tsarmomadginleebtan omisa da tavdatsvis zalebis veteranebtan ertat kveqnis territoriuli mtlianobistvis daghupul gmirta memoriali gvirgvinit sheamkoda samshoblos ertianobistvis daghupuli mebrzolebis khsovnas pativi kidev ertkhel miago me minda qela veterans qela gulantebul am kveqnis mokhalakis miulotso ert-erti tavdadebuli guliani
lahi da brzoli sunariani, tavi suplebas, nazi arabi adamiane bizdve. Miulotsom triana chven kveganas, ratsum tavresia, kidev ertkhel kedi movikharo, titeuli im chveni dagupuli tanamebrzolis ojakhebis tsinashe, mati khsounis tsinashe, vins titeul chvengans misa tavi suplebis ziari. Ketch vikhvit, sakartvelos sizdiere da ertianobisatvis dagupuli mirebis tsinashe, madlobas veugunem veugnebit mat ojakhebs aseti gmirebis aghzbistvis. Da, minda usurva qelas sizliere. Qelas mogesalmebit tsurpasu veteranebo. Qadusemostumurebo. Tsurpasu elchebo. Mama mogesalmebit. Me minda qelas mogilosot dghevandeli dghe. Veteranis dghe. Da qela veterans chveni mtavrobis sakhelit gitkhat madloba. Tkveni ghirseuli da ertguli msakhurebistvis. Chveni samshoblos datsvistvis. Chveni teritoriul este de ყველა Cu რა თქვენ გააკეთეთ ჩვენი ქვეყნისთვის. Aramco, ჩვენი ქვეყნის teritoriul tinianului este de acestuis, aramet, sopliușii și șuidobii sunt de acestuis. Tocmai mi-a dat cu ceva ce v-a spus Pirul Rishisrom, mașem de grație, ceva cu magit gina. Am avut de blog, mașem de ceva. Salim, beuri, stuli, beuri, gamovie. Omi abhazeci. Sama ce a văzut, șemne cu orta, s-a văzut somi. Da, ce veniți arumat gheba, misi epși. Kosovo și șemne, Irakși, Afganeci, Central Africii, Republica și Dam. Ce veniți aseul obit, Hirseuli, ce veniți patrioti, dau garghi, tam nu epși. Țarian Beuri, ce veniți anamokala, ce veniți era, am omeps. Mă ghide vărtă, ce veniți vihri, ce veniți mirebis. Na teritoriul țineșe. Ჩვენი ვალია დავაფასოთ მათი ეს ღვაწლი. Მათ სკორპლი გაიგეს, გაიგეს ყველაზე დიდი რაც ადამიანს აბადე ეს არის საკუთარი სიცოცხლე. Როცა ადამიანი ამას საკუთარი ნებით თმობს, რა თქმა უნდა ეს არის გმირობა. Ასევე მინდა შევახსენო ყველას რომ ჩვენი გმირი ჯარისკაცები ახლა ბევრი უკვე ვეტერანი გმირულა დიცავდნენ ჩვენი ქვეყნის სახელს. Ღირსეულად წარმოაჩენდნენ ჩვენს ქვეყანას. Ჩვენს მიერ ჩამოთვლილ მისიებში. Და ერთხელ ერთ დროს ავღანეთში ჩვენ ვიყავით როგორც არანატოს წევრი ქვეყანა, ყველაზე დიდი კონტრიბუტორი, ყველაზე დიდი კონტინგენტი იყო წარმოდგენილი ქართული კონტინგენტი ავღანეთში. Იქ ჩვენ დავკარგეთ 30-ზე მეტი მერე ჯარისკაცი. ასეულობით ჩვენ ჯარისკაცი დაიჭრა. ესენი არიან ჩვენი დაუმარცხებელი, გაუტეხელი სამხედროები და ვეტერანები. Მე კიდევ ერთხელ მადლობა მინდა უთხრა მათ. Ჩვენ ყოველდღე უნდა უთხრათ და გითხრათ თქვენ მადლობა. Რა თქმა უნდა, ჩვენი საზოგადოების განვითარების საზომი არის ის, თუ როგორ უფასებთ ჩვენს ვეტერანებს. Მათ მიერ გაღებულ წვლილს, მათ ღვაწლს. Ჩვენი ხელისუფლება ჩვენი შესაძლებლობის პარალელში ვაკეთებთ და გავაკეთებთ მაქსიმუმს, რომ კიდევ უფრო მეტად დავაფასოთ თქვენი ღვაწლი. Რა თქმა უნდა, თქვენს მაგალითებზე უნდა აღვზარდოთ ჩვენი ახალგაზრდა თაობები. Რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ მინდა რომ სწორედ ვეტერანების დაფასება არის ჩვენი ვალი, ჩვენი მთავრობის ვალი და მეკვირდებით რომ კიდევ უფრო მეც გავაკეთებთ თქვენთვის და თქვენი ღვაწლის დასაფასებლად. Კიდევ ერთხელ ჩვენი მთავრობის სახელით მადლობას გიხდით და გისურვებთ ჯანმრთელობას და წარმატებას. ბატონო პრემიერ-მინისტრო, ბატონო ოფიცრებო, პატივცემულო სტუმრებო, ჩვენო საყვარელო და ძვირფასო ვეტერანებო. Მოგესალმებით და გილოცავთ ამ გამორჩეულ დღეს. დღევანდელი დღე დიდი მნიშვნელობის მატარებელია მთელი ქვეყნისთვის. ვინაიდან დღეს ჩვენ აღნიშნავთ იმ ათასობით ადამიანის ღვაწლს, გმირობას და თავდადებას. თქვენი სახით საქართველოს ყავს სიმამაცისა და ღირსების ეტალონები, გამორჩეული მოქალაქეები.
რომლებმაც საკუთარი სიცოცხლის და ჯანმრთელობის პასად იბრძოლეს ჩვენი ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის, პრინციპებისა და ღირებულებების დასაცავად. Ქეც ვიხრი თქვენი თანამებრძოლების წინაშე, რომლებიც მამაცურად დაეცნენ ბრძოლის ველზე ჩვენი ქვეყნის სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობისთვის. Თქვენ ერთად დაანახეთ საქართველოს მოქალაქეებს და საერთაშორისო პარტნიორებს, რომ ქართული მებრძოლის სული არასოდეს შეტრკება მტრის წინაშე, მისი საშუალებებისა თუ რიცხოვნობის მიუხედავად. პრემიერ-მინისტრის გადაწყვეტილებით და სამთავრობო გუნდის კოორდინაციით და ურთიერთქმედებით იქნა შეცვლილი და მომატებული, ეს არაფერს არ ნიშნავს თქვათ, მაგრამ ეს არის ძალიან ბევრი რამე. 22 ლარი ყბადაღებული გახდა დღეს 100 ლარი და შესაბამისად თითეულ ჩვენგანს, თითეულ ჩვენ თანამებრძოლს კვლავ აქვს იმედი და ხედვა იმის, რომ წინ ვივლით. ბევრი ბევრს საუბრობს ამა თუ იმ საკითხზე, მაგრამ ისეთი კომფორტული ურთიერთქმედება სახელმწიფო ინსტიტუციებს შორის, რომელიც დღეს განცდაში და ხედვაში გვაქვს, ბარებევრჯელ არ ყოფილა. მე უდიდესი მადლობა მინდა გადაუხადო აგრალურ სეგმენტში სოფლის მეურნეობის სამინისტროს აქტიური ჩართვისთვის და თანადგომისთვის. ჩვენ გურიაში და ხულოს რაიონში შევქმენით ვეტერანთა ასოციაციები, რომლებმაც გააკეთეს განაცხადი იმაზე კი არა, რომ უზრუნველყოფა მოითხოვონ ვინმესგან, არამედ იმაზე, რომ შექმნან თავისი პროდუქტი და სახელმწიფოსგან აიღონ გასამსჯელო იმის, რაც წარმოადგენს მათი პროდუქტის რეალიზაციის შემდგომ. და საკმაოდ ეფექტურად და კარგად მუშაობენ ეს მიმართულებები. საკმაოდ დიდი მადლობა მინდა გადაუხადო მე ეკონომიკის სამინისტროს და იქ განვითარებულ იმ პოზიციას, რომლითაც ყოველდღიურ თანადგომაში გამოიხატება ვეტერანების და მათი ოჯახების და ინიციატივების მიმართ. ახალი ომბუდსმენის არჩევამდე ორ თვეზე ნაკლები რჩება სახალხო დამცველობის კანდიდატებს შემფასებელმა კომისიამ ქულები უკვე დაუწერა. ახლა ჯერი დეპუტატების გადაწყვეტილებაზეა. ქართული ოცნება კანდიდატის დასახელებას არ აპირებს სახალხო დამცველის დამტკიცებას. 90 დეპუტატის მხარდაჭერა სჭირდება. იმ შემთხვევაში, თუ მხარეებმა ახალი ომბუდსმენი ვერ აირჩიეს, პროცესი თავიდან დაიწყება და ახალი კონკურსი გამოცხადდება. ექსპერტებმა შეფასებები გააკეთეს კანდიდატების და ოპოზიციური ჯგუფებისგან ველოდებით შემოთავაზებულ კანდიდატებს, რათა დავუჭიროთ მხარი რომელიღაცას მათ შერჩევით. შესაბამისად შეთანხმება დაჭირდება ყველა შემთხვევაში, ანუ რაღაც სიმპათიები უნდა დაემთხოს რომელიმე კანდიდატის მიმართ. ქვეყანაში არამდგრადი ამინდი შენარჩუნდება გარემოს დაცვის ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით, როგორც დასავლეთ, ისე აღმოსავლეთ საქართველოში მოსალოდნელია ნალექი წვიმის სახით. აღმოსავლეთ საქართველოს ზოგიერთ რეგიონში ნავარაუდევია თოლჭყაბიც. ქვეყნის მასშტაბით იქროლებს ზომიერი ქარი, დრო გამოშვებით ღრუბლიანობა და წვიმაა ნავარაუდევი. დედაქალაქშიც არამდგრადი ამინდი ქვეყანაში სავარაუდოდ მომდევნო 3 დღის განმავლობაში იქნება. როგორც დასავლეთ, ისე აღმოსავლეთ საქართველოში მოსალოდნელია წვიმა. აღმოსავლეთ საქართველოში შესაძლებელია ზოგან იყოს თოლჭაპი. როგორც დასავლეთში, ისე აღმოსავლეთში იქროლებს აღმოსავლეთის მიმართულების ზომიერი ქარი. ტემპერატურა დაბლობში იქნება 18-23 გრადუსი, ხოლო აღმოსავლეთ საქართველოს ბარში 12-17 გრადუსის ფარგლებში. თბილისშიც დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, იწვიმებს, დღის განმავლობაში ჰაერი დათბება 17 გრადუსამდე. მომდევნო დღეები კვლავ არამდგრადია საქართველოს მთელ ტერიტორიაზე, შენარჩუნდება კვლავ წვიმა. უკრაინა და თურქეთი შავი ზღვის გავლით უკრაინული მარცვლეულის ექსპორტის გახანგრძლივების ინიციატივაზე თანხმდებიან. ამის შესახებ ანკარაში თურქეთის თავდაცვის მინისტრმა და უკრაინის ინფრასტრუქტურის მინისტრმა ისაუბრეს. შეხვედრის ფარგლებში ისინი სტამბოლის საკოორდინაციო ცენტრს ესტუმრნენ და ივლისიდან მოყოლებული ექსპორტის მოცულობა შეაჯამეს. ბოლო მონაცემებით თურქეთისა და გაეროს შუამავლობით აღდგენილი ექსპორტის წყალობით უკრაინიდან 345 სატვირთო გემი 7 მილიონ 7000 ტონა მარცვლეულის გატანა მოხერხდა.
Irani bolodros ქვეყანაში შექმნილ მძიმე ვითარებაში შეერთებულ შტატებსა და ნაშაულებს ისლამური რესპუბლიკის პრეზიდენტის მტკიცებით საპროტესტო აქციები, ქაოსი და არეულობა შტატების მიერაა წაქეზებული საპროტესტო აქციები ირანში 4 კვირის წინ 22 წლის ქალის მაჰსა ამინის გარდაცვალების შემდეგ დაიწყო. Თბილისში ნორვეგიის საგარეო საქმეთა მინისტრის ვიზიტი დაიწყო ანიკენ ჰუიტფელდი ქართველ კოლეგას ილია დარჩიაშვილს შეხვდა, რის შემდეგაც მინისტრები ნორვეგიის სამეფო საელჩოს გახსნის ოფიციალურ ცერემონიას დაესწრნენ. საქართველო ნორვეგიას განიხილავს როგორც ახლო მეგობარს და სანდო პარტნიორს, რომელთანაც აკავშირებს საერთო ევროპული ღირებულებები და ინტერესები, უფრო მშვიდობიანი მდგრადი და თანასწორი მსოფლიოს შემოგლობისთვის. Განსაკუთრებით ხაზგასასმელია ჩვენი ნაყოფიერ თანამშრომლობა თავდაცვისა და უსაფრთხოების, ეკონომიკის, ენერგეტიკის, საერთაშორისო განვითარების თანამშრომლობის ფარგლებში. Სრულ მადლიერება გამოვხატო ნატო-საქართველოს არსებითი პაკეტის იმპლემენტაციაში შეტანილი ნორვეგიის მნიშვნელოვანი წვლილისთვის, როგორც ექსპერტების ჩართულობის, ისე ფინანსური კუთხით. აღნიშნული დახმარება უმნიშვნელოვანესია ევროატლანტიკური ინტეგრაციის გზაზე საქართველოს პროგრესისთვის და ვიმეგონებ, რომ ეს მომავალში გაგრძელდება. Სრულ მადლობა გადაუხადო ნორვეგიას საქართველოს სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის მტკიცე მხარდაჭერისთვის. Რუსეთ-საქართველოს კონფლიქტის მშვიდობიანი მოგვარების პროცესსა და ასევე ნდობის აღდგენის პროცესში მნიშვნელოვანი წვლილისთვის. Აღნიშნული უპირობო მხარდაჭერა განსაკუთრებით მნიშვნელოვანია უსაფრთხოების მხრივ ამ ძალზედ მძიმე და არსებულ არასტაბილურ გარემოში, როდესაც რუსეთის ფედერაცია ახორციელებს მარტომასშტაბიან სამხედრო აგრესიას უკრაინის წინააღმდეგ და მის საერთაშორისო დარგებული საზღვრების ძალისმიერი მეთოდებით შეცვლას. Ბედნიერია, რომ ოფიციალურად გაიხსნა ნორვეგიის საელჩო თქვენს ლამაზ ქვეყანაში. Აღსანიშნავია ისიც, რომ ჩვენს ქვეყნებს შორის არაჩვეულებრივი მეგობრული ურთიერთობაა. Მოხარული ვარ თქვენი მეგობრული დახვედრით. ნორვეგია სრულად უჭერს მხარს საქართველოს სუვერენიტეტს და ტერიტორიულ მთლიანობას, ასევე თქვენი ქვეყნის ევროპულ და ევროატლანტიკურ მისწრაფებას. Ჩვენ შეხვედრაზე ვისაუბრეთ სამომავლო ურთიერთობებზე, მათ შორის უსაფრთხოების საკითხებში, ასევე ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებულ სიტუაციაზე, ასევე ვისაუბრეთ საქართველოს მონაწილეობაზე გლობალური უსაფრთხოების მისიებში. Ჩვენ ვაგრძელებთ თანამშრომლობას აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის საკითხებზე. Რუსული პოლიტიკა, რომელიც ამ რეგიონების მიმართ ხორციელდება, აბსოლუტურად მიუღებელია. Ჩვენ მივესალმებით საქართველოს პოლიტიკურ გზას დეესკალაციისკენ, ასევე ჟენევის ფორმატში მოლაპარაკებების პროცესს. Ჩვენ კიდევ ერთხელ მოუწოდებთ რუსეთს შეასრულოს 6-პუნქტიანი შეთანხმება, რომელიც 2008 წელს გაფორმდა. Სერიას მეათე ტურში ნაპოლიმ საკუთარ მოედანზე ბოლონია 3-2 დაამარცხა, 21 წლის ქართველი კი შეხვედრის საუკეთესო ფეხბურთელად დასახელდა. მეორე ტაიმის 20 წუთიან მონაკვეთში კვარაცხელიას აქტიურობის შედეგად მასპინძლები ჯერ ლოსანომ დააწინაურა, შემდეგ კი ხუჩას საგოლე პასით სტუმართა კარში მესამე ბურთი ოსიმენმა გაიტანა. მიმდინარე სეზონში ყველა ტურნირზე ჩატარებულ 14 შეხვედრაში ქართველი ფეხბურთელის ანგარიშზე 7 გოლი, 6 საგოლე გადაცემა და 3 გამომუშავებული 11-მეტრიანია. ბოლონიასთან გამარჯობა ხუჩა კვარაცხელიამ ტრაგიკულად დაღუპული 13 წლის ჩოგბურთელის მარიტა მეფარიშვილის ხსოვნას მიუძღვნა. Ასეთი გახლდათ ჩემს ხელთ არსებული ბოლო ინფორმაცია. Შევხვდებით ერთმანეთს ხოლმე 19 საათზე ნახვამდის.